Batumis საკრებულოში ოპოზიცია არასამეწარმეო პირის ბათუმის კორპუსის შექმნას აპროტესტებს. Ეს ორგანიზაცია, რომლის ბიუჯეტი დაახლოებით 2.300.000 ლარი იქნება, საბინაო ამხანაგობების პროგრამის ხელშესაწყობად იქმნება. Თუმცა საკრებულოს წევრი რეკლი ჩავლეიშვილი ფიქრობს, რომ ამ ბათუმის კორპუსის შექმნის ერთადერთი მიზანი ადამიანთა დასაქმება და შემდეგ მართველი პარტიის მიმართ მათი დავალდებულება იქნება. გამომდინარე იქიდან, რომ კეთილმოწყობილი ყოფილი სამსახურს სხვა უამრავი ფუნქცია აქვს დაკისრებული, მაშინ როდესაც ასე თქვა მშენებლობის ბუმია და ინფრასტრუქტურული პროექტები დღითიდღე რაოდენობა იმატებს და იმ ფონზე, როდესაც ქალაქი თითქმის სამჯერ უფრო მეტად გაიზარდა ბოლო პერიოდში, აქედან გამომდინარე მიზანშეწონილად ჩაეწყო რა სარგებლო ორგანიზაციის შექმნა და ჩამოყალიბება, რომელიც სამსახურს მოემსახურება. ამ აიპის შექმნა უკავშირდება წინასაარჩევნო ციებ-ცხელებას, იმიტომ რომ საბინაო ამხანაგობების პროგრამამ შენურად მიმდინარეობდა ბათუმში, კეთილმოწყობის სამსახური ამას ახორციელებდა შენურად, მაგრამ ეხლა უნდა ეს 2.200.000 ლარი აკუმულირებათ და წინა საარჩევნოდ აი ამის გამოყენება.